Marionetul regimului Kremlis poziția sahmovanebs ase afasebs martveli gundi Abkhazetis de facto sagareo sakmeta ministris ganchadebas rom Mikhail Saakashvilis pirobebshi dialogs ara zarmoebs. Nacionalur mozdraobashi pikroben rom skavs frazebs araghierebul saministros Rusetis khelisupleba karnakhobs. Tu Rusetis marionete pchirik basan svavi meskide vestodobu samprot osechi surtro modernom pragmatul liderebi da tu isini gulismomen ro es pragmatizmi ari sakartvelos mkhvidan ukandakheva da tavis territoriuli mtlianobis araghiareba ro akhla nu aset liderebi unda ezebos magram gartsmone to ra es liderebi sakartvelos khelisuplebashi ver moulen. Ახლა ის განცხადება, რომელიც დე ფაქტო მინისტრმა გააკეთა მზადვართ დიალოგისთვის, თუმცა არა სააკაშვილის პრეზიდენტობის პირობებში, ამბობს ვიაჩესლავ ჩირიკბა. Არაღიარებული მინისტრის განმარტებით დიალოგისთვის მას ისეთი პრაგმატული თანამოსაუბრეები სჭირდება, როგორებიც ბიძინა ივანიშვილი და ირაკლი ალასანია. ჩირიკბას ინტერვიუ იტალიურ ჟურნალ ლაიმში გამოქვეყნდა. დე ფაქტო მინისტრის განმარტებით სხვა პრეზიდენტის შემთხვევაში იქნება ყველა შესაძლებლობა შეთანხმების მიღწევისთვის. ჩირიკბას ეს განცხადება არ გაჰყურებიათ ექსპერტებს. პოლიტოლოგების განმარტებით დე ფაქტო აფხაზეთი აცნობს საქართველოს ხელისუფლების შეცვლის შემდეგ დიალოგი ოფიციალურ თბილისთან აუცილებელი გახდება. Მოულოდნელი იყო ზოგადად საზოგადოებისთვის, თორე ჩემთვის განსაკუთრებით ალასანიას ნატოში არაფერი მოულოდნელი არ ყოფილა, იმიტომ რომ ჯერ კიდევ 2006 წელს იყო ნათქვამი მაღალ დონეზე ძალიან სოხუმში, რომ ჩვენ ვენდობით მხოლოდ ალასანიას. Ну, ასეთი მიდგომა ჰქონდათ, იმიტომ რომ მან რამდენჯერ სიტყვა მისცა, რომ შეასრულა. შეიძლება ივანიშვილს თავისთავად რასაკვირველია ივანიშვილის, ესე ვთქვათ, ახალი მისი პოლიტიკური ხედვა ხვალინდელი ქართულ-აფხაზური ურთიერთობისა, მისაღებია სოხუმში როგორც ჩანს, და ამიტომაც გაცხადა ის რაც თქვა ჩირიკბა. ეს სერიოზულ შეტყობინება ქართული ამორჩევლისათვის თუ და დევნილებისათვის პირველ რიგში, რომ ვისაც უნდა მართლა მოგვარდეს ქართულ-აფხაზური კონფლიქტი, ჩვენ უნდა აღვადგინოთ ოხური ურთიერთობები. ეს არის ბწკინვალე, ნაბიჯი დიალოგისა, სადაც ჩანს, რომ აფხაზებს ჩვენ უნდა საუბარი სურთ. სააკაშვილი, რა ხან ოსებისა და აფხაზების მიერ აღიქმება როგორც 2008 წლის კონფლიქტის ერთ-ერთი იმპულსი, ამიტომ მათთვის სააკაშვილის ადმინისტრაციის შეცვლა ყველა შემთხვევაში მისაღებია, მით უმეტეს თუ კი მეორე ალტერნატივად არის ისეთი ძალები, სადაც ურევია მაგალითად ალასანი.